გამარჯობათ მეგობრებო, დღეს უნდა განახოთ საიტი, სადაც შეგიძლიათ განახლოთ თქვენი სკინები, ანუ გამოიტანოთ ფული. ოღონდ უფრო მარტივად ვიდრე ოპსკინზე. ეს არის skins cash საიტი, რომლის ლინკსაც დატოვებ აღწერაში. საიტზე შემოსვლისას ხედავთ თქვენ ინვენტარს. როგორც ხედავთ, ინვენტარში არაფერი არ მაქვს, რომ გავყიდოთ, რომ განახლოთ უკეთესად როგორ მუშაობს, მაგრამ გაყიდული მაქვს დანა, რომელიც ძალიან მარტივად ირიცხება ფული. ძალიან ადრე გავყიდე რაღაც, ალბათ შარშან. მოკლედ, შემოდიხართ საიტზე. ჯერ უნდა განაახლოთ მეგონი თქვენი Steam-ის trader-ი, ხო, აი, თქვენი Steam-ის trader-ს ჩაწერთ აქ. მე ეს დააპგრეიდდება და აი და refresh-ება შეგვიძლია და ასე. განაახლოთ თქვენ ინვენტარს, მონიშნავთ რომელი skin-ის გაყიდვა skin-დან გნებავთ. მინიმუმი არის $1, ანუ ხედავთ. ფულის გამოტანა შეგიძლიათ PayPal-დან, Kiwi-დან, WebMoney-დან, Bitcoin-დან, Skrill-დან და Payeer-დან, მაგრამ ესენი არ უც Skrill-ი არ მაქვს, WebMoney და Kiwi მაქვს. არ WebMoney არ მაქვს, PayPal, Kiwi და Bitcoin-ის ანგარიში, ნუ M-ანიზე გერიცხებათ, Bitcoin-ზე გადაიყვანთ და ნუ გადაახლოთ და იმენა easy as fuck, რა, იმენა ძალიან მარტივია. ხო, ბონუსებიც აქვს, ბონუს სისტემა, როგორც ხედავთ, 0 ევროს, ანუ თავიდან გაქვთ 0% ბონუსი, 5 ევროზე 1% ბონუსი, 50 ევროზე 2% ბონუსი. ჯერჯერობით 2 ევრო მაგილას ამდენად რო გადავიდე შემდეგ level-ზე და ბოლო მაქსიმალურად 15000 ევროზე გაიდით და თუ გაიდით და ვაიმე. იქნება 10% ბონუსი, რაც მაქსიმალურია ამ საიტზე. კიდევ არის live chat-ი, სადაც ნუ გიკავშირდებათ ოპერატორი და გიწევთ დახმარებას, მაქსიმუმ წაიღოს 15-10 წუთი ჩარიცხვამდე, ფულის ჩარიცხვამდე. ნუ შემდეგ თქვენზე დამოკიდებული სადგინდა ჩარიცხვა Bitcoin-ზე თუ ასე შემდეგ აწევით get cash, ანუ PayPal-ის ვარიანტში წერთ emails, PayPal-ის emails, Bitcoin-ის ვარიანტში წერთ თქვენი Bitcoin-ის მისამართს ადრეს. WebMoney-ის შემთხვევაში არ ვიცი რა წერთ, იმიტომ რომ WebMoney-ს არ ვიყენებ. Kiwi-ის შემთხვევაში თქვენ ნომერს და ასე შემდეგ, ანუ გერიცხება ძალიან მარტივად, ძალიან მალე. კიდევ ეს წერს, არ მინდა დახმარება, მეგობარო. ჯა, უბრალოდ ვაჩვენებ ხალხს, როგორ უნდა დაეხმარო ხალხს, ხო? ეგ არის რა, იმენა სომეხიო. მოკლედ, მე მგონი ამ ვიდეოში სულეს იყო, იმიტომ რომ შეგიძლიათ კიდევ Dota skin-ების და Team Fortress Steam skin-ების გაიგო, მაგრამ რამდენად შესაძლებელია ეს არ ვიცი. Steam error, ხო, ას. ხო, რა, იგივე ვარიანტია ვერიდი. ხო, Dota skin-ების გაიგო და ასე შემდეგ. შეგიძლიათ თქვენი ვალუტა აკონტროლოთ აქედან რუბლებში, ევროებში და ამერიკულ დოლარებში, USD-ში, ასევე ენა, ეს საყვარელი ენა რაღაც, მოგიცადოთ, აბა. ვაჰო, მაგარი ენა ძალიან. ხო, ინგლისში გადავიღოთ და მოდი, how it works. აქ არის პატარა ინსტრუქციასავით. ჩვენი ინსტრუქცია გამოიყურება ასე. ხო, subscribe-ი არ ვიცი რა პონტია, მაგრამ ნუ მოკლედ შედიხართ თქვენი Steam account-ით. არჩევთ skin-ებს, რომელიც გაიტვაც გინდათ, ირჩევთ თქვენს online საფულეს და ყიდით, ძალიან მარტივია. მოკლედ დღეისათვის ეს იყო. არ დაგავიწყდეთ საიტის შემოწმება თუ გაქვთ skin-ები და მის გაიტვა გინდათ. და კარგად, აბა, peace, guys.